ამიტომ მე ჩემი ერთადერთი რაზეც მაქვს მე რევანშის გაცდა, რაც მინდა გავაკეთო. როგორც კი ესენი მოშორდებიან, ბათუმის უნივერსიტეტი წამოვყოთ უკან. შევაჩეროთ ის ბინებად მისი დაშლა. ამას თქვენ ტელევიზიას გამოვიყენებ, რომ მინდა უთხრა იმ ხალხს, რომ ნუ ყიდულობენ იმას, იმიტომ რომ არ არის ახლა ეგ არის უნივერსიტეტი, არაფერ კავშირში არ არის. არ მინდა ვინმე დაზარალდეს ნამდვილად და იქ მართლა ტექნოლოგიური კარგი ამერიკულ უნივერსიტეტის გაკეთება, სადაც გაიზრდება ჩვენში. აი ეს ნამდვილად მინდა რომ დავაბრუნო. ყველაფერი არაფრის დანარჩენის დაბრუნება არ მინდა. დანარჩენი ყველაფერი ახლებურად უნდა გაკეთდეს, როგორც რუსთავი ვერა იყო, ისევე არ ჭირებს ვერ გააყრობდეს. მაგას სჭირდება ძალოვანი ელემენტი, მაგას სჭირდება შენი თავგადაკლული მომხრეები, რომელიც ფულის გარდა კიდე რაღაცა მოტივირებს და ფულსაც არ ხარჯავს, მაგრამ როც დახარჯოს. ეხა უკვე ერთხელ დახარჯული ფული სულ სხვა და მეორედ ერთი რეგიონი ერთ ორჯერ ვერ შეხო. სენი როგორც არის ივანიშვილი, როგორც ჯერ ესე არის ერთჯერადი, როგორც წითელა და მეორედ არ გემართება. როგორც ქუნთუშა თუ რა ქვია, რაღაც ყველა ესეთი როგორც ეს მეორედ ეს არის სახათი.